Sestaponsa da Terjolashi Justitsiis sakhlebis mshenebloba daiqo. Justitsiis ministrma Rati Bregadzem da Imeretshi sakhamtsipo rtsmunebulma Suyat Shalamberidzem adgilobrivi khelisuflebisa da saministros tsarmomadgenlebtan ertad mshenebobis adgilebi moinakhules da sazirkvelshi simboluri kapsula chades. Imeretshi Justitsiis akhal sakhlebshi sakhamtsipo da kerzo sektoris 450-ze meti servisis migheba ikneba shesadzlebeli. Amave shenobebshi gantavsdeba khortsinebis sakhlebits. Terjolisa da Sestaponis Justitsiis sakhlebshi jamshi 40-amde tanamshromeli dasakmdeba. Amave lokatsiebze gantavsdebian Justitsiis saministro sistemashi shemavali svadasva sipebis tanamshromlebi, romlebits amdromde mozvelebul shenobebshi mushaobdnen. Sestaponshi da Terjolashi davizqet akhali Justitsiis sakhlebis shenebloba. Proekti dasuldeba 2022 წელს და ადგილობრივ მოსახლეობას მიეცემა იმის შესაძლებლობა, რომ ადგილზე მიიღონ ყველა ის მომსახურება, რომელსაც გასცემს იუსტიციის სახლები და შეგახსენებთ, ეს არის 450-ზე მეტი სერვისი. მინა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც ჩართული იყო ამ პროექტის განხორციელებაში და ასევე წინსწრებით გადაუხდი მადლობას ყველა იმ თანამშრომელს, რომელიც ჩვენთან ერთად ამ პროექტს ძალიან დიდი წარმატებით დაასრულებს. Ორი ძალიან მნიშვნელოვანი იუსტიციის სახლის პროექტი შემოვლობა დაიწყეთ Terjolashi და Sestaponshi, რომელიც მომავალი წლის ბოლოს დასრულდება და რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ერთი იმ თვალსაზრისით, რომ მიიღებენ 450-ზე მეტ მომსახურებას უკვე ადგილზე და მეორე, რომ დასაქმება აქ უამრავი ჩვენი თანამოქალაქე. აბსოლუტურად ყველა რაიონში კეთდება და მათ შორის უკვე არ იყო იუსტიციის სახლი ზესტაბოს ნამდვილად ჩნდებოდა და ასევე Terjolas და ეს მომავალი წლის ბოლოს ჩვენ გავუშვებთ ამ იუსტიციის სახლს და მოსახლეობა ეს გაცილებით იოლი იქნება უკვე მომსახურება გაცილებით გაუმჯობესდება.